პირველ რიგში ლაზარეს უროცავ თავისუფლებას და ასევე თავისუფლებას ლაზარეს თავისუფლებას უროცავ ყველა იმ ადამიანს, რომელიც მარტის აქციების პროცესში ჩართული იყო, რადგან ეს არის ვიტყოდი რომ საბოლოო წერტილი ალბათ მარტის აქციების მონაპოვარში, თუმცა ეს დღემდე გრძელდება და ქართულ მოძრაობა მეორედ ცდილობს ახლა ისევ ამ კანონის უკან მოტრიალებას. მე-11 დღეა უკვე რუსთაველი გადაკეტილია და ანამ სწორად თქვა ლაღები არიან ამ თაობის წარმომადგენლები, თავისუფლები არიან და ებრძვიან თავისუფლებისთვის. რაც შეეხება ქართულ ოცნებას და მათ ევროპულ მისწრაფებებს, ისინი თაკუთარ მხოლოდ სიტყვებზე არიან დამოკიდებული და ყველა მათ ნაბიჯში გამოიხატება ის, რომ ისინი მისწრაფიან არა ევროკავშირისაკენ, არამედ რუსეთისაკენ. და ამ კანონის თავარი არსი სწორედ ეს არის, ამ კანონის არსთან ერთად პარალელურად მათ წარადგინეს ოფშორების კანონი, რომელიც ასე ივანიშვილზე მორგებული კანონია, რომელიც პარალელურად დაჩქარებული წესით მიიღო ქართულმა ოცნებამ. დღეს რეალურად ახალგაზრდების აი ამ გულწრფელ პროტესტს ქართული ოცნება უპირისპირებს საჯარო მოხელეებს 29 აპრილის აქციად. არ ვიცი რა საპროტესტებენ ეს ადამიანები, ან არც არ ვიცი და ვერ წარმომიდგენია რისთვის შეიძლება იკრიბებოდნენ რუსთავეზე. მაგრამ ერთ რამეში ვარ სრულად დარწმუნებული, რომ ეს თაობა ახალგაზრდები არიან ის ადამიანები, რომელსაც გააზრებული აქვთ რატომ დგანან ქუჩაში, განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომელიც 29-ში შეიკრიბებიან და ალბათ ძალით დაუკრავენ ივანიშვილის დაშს. ეს ალბათ ერთადერთი მიზანი 29 აპრილის აქციის ეს შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. ეს კანონი რუსული არის თავისი არსით, რადგან გუშინ ასევე მინდა ვთქვა, რომ გუშინ იყო ევროპარლამენტში სხდომა, სადაც ევროპარლამენტარები კაფეოდ ამბობდნენ, რომ ეს კანონი ხელშეუშლის საქართველოს ევროკავშირის გზას, საქართველოს შეაფერხებს საქართველოს განვითარებას, ესე ვთქვათ, ევროკავშირის მიმართულებით და შესაბამისად საუბარი იყო ასევე, რომელიც ჩემთვის პირადად ძალიან გულსადკენია, ის რომ ისინი საუბრობდნენ ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვაზე, ასევე ისინი საუბრობდნენ საქართველოს კანდიდატის სტატუსის გადახედვაზე. და დღეს რეალურად ერთი რაც შემიძლია გულწრფელად თქვა, არის ის, რომ ეს ახალგაზრდები და ის თაობა, რომელიც ინტერნეტზე ან ტექნოლოგიების სამყაროში გაზრდილი და თავისუფალ საქართველოში დაბადებული ხალხი არიან, რომელიც ტექნოლოგიების სამყაროში გაიზარდნენ და დღეს ხო ტელევიზორიდან არ ვიღებთ ხო ინფორმაციას, დღეს ინფორმაციას ვიღებთ ძალიან ბევრი წყაროს მეშვეობით. თუ პარალელებს ქართული ოცნება ავლებს იმაზე, რომ ეს კანონი არის ამერიკაში, ეს კანონი არის დიდ ბრიტანეთში, ეს კანონი არის საფრანგეთში, პირობთ ეს კანონმდებლობა ქართულისგან სრულიად განსხვავდება, იმიტომ რომ აღნიშნული კანონი იქ საერთოდ სხვა საქმეს ემსახურება, განსხვავებით ქართული კანონმდებლობისგან.